ხელოვნურ პრობლემას ქნიან, რომ გვარებსთან მარგეთ უკვე არ გაჩვენ. ოდო ლევან. შევდივარ შინაგანსაკუთრებულ სამინისტროში ბრუნდება. ჟამად, ხელმძღვანელი. შინაგანსაკუთრებულ სამინისტროში. არავინ არ არის. აი ხო ქვეყანაში რაღაცა რომ მოხდეს, დაცვის გარდა არავინ არ არის შინაგანსაკუთრებულ პასუხისგებელი. ორ არის, მაგრამ სამომ. და აი ადამიანებს ერთი 20 კაცი იდგა ოპერები. ხუდუშაურში. პრაქტიკულად ხელისუფლებამ ჩაიდინა ძალიან სამარცხვინო მოქმედება, გარდა იმისა, რომ გიგი უგლავას ძინაამდე უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანა სასამართლომ აბსოლუტურად დაუსაბუთებელი ბრალდებით და ასე შემდეგ, მტკიცებულებების არარსებობით და ასე შემდეგ, სასამართლოს ეზოში თქვენი ცით, რომ ცალკეული პატრულის და შინაგანსაკუთრებულ სამინისტროს წარმომადგენლები, მათ შორის ბევრი თანამშრომელი იყო აბსოლუტურად გამასხოვებელი ნიშნების გარეშე და სამოქალაქო ტანსაცმელში, იქცეოდნენ ძალიან აგრესიულად ჩვენი აქტივისტების მიმართ, იმ ადამიანის მიმართ, რომელიც კამერით გადაღებას აწარმოებდა, ის ადამიანი დააკავეს და ძალადობას ახორციელებდნენ, რის შესახებაც დააკავეს აბსოლუტურად უკანონოდ კოტე გაბაშვილი, რომელიც ახალგაზრდა ჟურნალისტებს გამოესარჩლა, რომ მოსხოვა პატრულს მიზეზი საფუძველი დაკავებისა მათი და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით მოწოდებას ვახორციელებდი პატრულთან მიმართებაში, რომ მათ დაეცვათ კანონი, ბუნებრივია ხა ეს აღალობული ფორმით ხდებოდა, რის შემდეგაც სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ადამიანები უკნიდან, ასე ვთქვათ, დამესხნენ თავს. თქვენ ხედავთ ტანსაცმელის ფიზიკური მსუბუქი დაზიანება მომაყენეს, ძალით ჩამსვეს ავტომანქანაში, მათ თავიდანვე განემარტათ ავტომანქანაში, რომ ვიყავი პარლამენტის წევრი და მათ არ ჰქონდათ მათ ჩემი დაკავების უფლება, გარდა ამისა მათ ეს მათთვის უცხო არ იყო და პირდაპირ მიზანმიმართულად მოქმედებდნენ, აშკარად ეტყობოდა, რომ რაღაც დავალება ჰქონდათ, რომ პარლამენტის წევრთა მიმართებაშიც განეხორციელებინათ ეს ზეწოლა, და ნუ აი ეს სპექტაკლი დაიდგა დღევანდელი ხელისუფლების მიმართ. საბოლოოდ, როდესაც და მხრიდან საბოლოოდ როდესაც დადგინდა, რომ კონსტიტუციით გარკვეული, ასე ვთქვათ, მათ არ ჰქონდათ ამ მოქმედებების განხორციელების საშუალება, ახლა ბუნებრივია დავტოვე პატრულის შენობა, თუმცა საკმაოდ უცნაური და კანონდარღვევით მიმდინარეობს პროცედურები სხვა დაკავებულების მიმართ. თავიდანვე მათ განუცხადეს და ოქმეთ შეადგინეს, რომ მათ ხელწერილით უშვებდნენ და შემდგომ უკვე სასამართლო განიხილავდა მათი სამართალდარღვევის საკითხს, თუმცა შემდგომ, როდესაც გადაწყდა, რომ პარლამენტის წევრი უნდა გამოუშვან და გათავისუფლონ, მათ შეცვალეს ეს გადაწყვეტილება და ეხლა, ასე ვთქვათ, დაიტოვეს მძევლებად ეს ადამიანები და ალბათ რა ბედი ეწევა მათ, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია. ეხლა ჩართული არის ადვოკატი და მიმდინარეობს ადმინისტრაციული პროცედურები. მინარიან თქვენთან ერთად დაკავებული არის ეხლა ამ ეტაპზე ამ შენობაში არის კოტე გაბაშვილი, გოგოხია და დარჯანია. ორი კაცი დაკავებული არის, ორდერი გამოწერილია, თუმცა სად იმყოფებიან ეხლა ამ წუთისათვის ჩვენთვის უცნობია.